დღეს გახდა ცნობილი, რომ შესაძლებელია დევნილებისათვის შემწეობის გაცემის ფორმა შეიცვალოს, კერძოდ შემწეობას აღარ მიიღებენ ის პირები, რომლებსაც აქვთ დევნილის სტატუსი, თუმცა მათი შემოსავალი თვეში 1250 ლარი ან აღემატება ამ თანხას. ეს შეეხება კონკრეტულად პირებს და არ სიახლე არ ეხება მთლიანად ოჯახს. იმ შემთხვევაში კი თუ პირს აღარ ექნება ეს შემოსავალი, მას ავტომატურად აღუდგება დახმარება. 6000-ზე ცოტა მეტი არის იმ დროის მონაცემებით, როდესაც შეთანხმდა და ანგარიშდა, ასე ვთქვათ, ბიუჯეტის ხარჯები. ანუ 6000-დან 700-ამდე იქნება მერყეობა, ბუნებრივია, ზოგთვეში ექნება ასეთი შემოსავალი და შეუწყდება, ხოლო მომავალ თვეში თუ არ ექნება ასეთი შემოსავალი, მას ავტომატურად აღუდგება დევნილის შემწეობა და ხაზგასმით ერთი მნიშვნელოვანი თვლა, რომ ეს არ ეხება ოჯახის წევრებს. თავრობის ხდომა ამ დრომდე გრძელდება. დღეს მინისტრთა კაბინეტის წევრები დღის წესრიგით გათვალისწინებულ 21 საკითხს განიხილავენ. მადლობთ, ეს თეონაც ხომელიძე იყო. ახალგაზრდა იურისტი.